გამარჯობათ, მე ვარ თამუნა და მოგიყვებით ჩემს შესახებ. სკოლა დაამთავრე. ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება უნდა მიიღო, უნდა ამერჩიო ჩემი მომავალი პროფესია. ძალიან ბევრი მრჩეველი მყავდა და ჩემი მშობლები იყვნენ ძალიან აქტიურად ჩართულები მაშინ, რომ სწორი არჩევანი მიიღო და ნუ ძირითადი მოთხოვნა ის იყო, რომ ამერჩიო ესეთი პროფესია, რომელიც ნუ პირველი კურსიდან თუ არა, მეორე კურსიდან სამსახურს მაშოვნებდა და 4 წელი რომ გავიდოდა, ფეხზე მყარად ვიდგებოდი, ჩემი შემოსავალი მექნებოდა და რაღაც გარკვეული პერსპექტივები. ძირითადად რო გითხრათ, რომელიმე პროფესია დამაძალეს, თქო, არც ერთი პროფესია არ დაუძალებეთ, უბრალოდ ამ მომზადების პერიოდში მათემატიკურ და ენურ აპარატს მივითარებდნენ და პრინციპში არჩევანში თავისუფალი ვიყავ. ავარჩიე ფილოსოფიის ფაკულტეტი და ეს იყო სრულიად მოულოდნელი ჩემი მშობლებისთვის, იმიტომ რომ ფილოსოფიის ფაკულტეტი ყველაზე უარეს შემთხვევაშიც კი არ განიხილებოდა ჩემებისთვის. Ну, არც ერთს არ გავუკრიტიკები ვარ მე ჩემს არ გავუკრიტიკები ვარ, უბრალოდ დედაჩემს ერთი კვირის განმავლობაში ძალიან საეჭოც ტკიოდა თავი და ვერა არაფერი არ შველოდა, რომ კარგად გამხდარიყო. მე ჩემი არგუმენტი მქონდა, რატო ჩავაბარე ფილოსოფიის ფაკულტეტზე. მეტნაკლებად სხვადასხვა სპეციალობის სპეციფიკას ვიცნობდი და რო დავფიქრდი, რა მინდოდა გამოსულიყავი 4 წლის მერე, რა რისი სპეციალისტი მინდოდა გამოსულიყავი, აღმოჩნდა, რომ არც ერთი ესეთი სპეციალობა არ იყო. Потому что არმიდოდა რომელიმე ენის სპეციალისტი ყოფილიყავი, ან რაიმე ან მათემატიკოსი, ან ასე შემდეგ. Ну ეს და თან ფილოსოფიაზე სწავლა ეს 4 წელი კიდე ნუ მომცემდა იმას რაღაც ზოგად ცოდნას, ასე ვთქვათ, და დროს იმისთვის რომ გადამეწყდა 4 წელს მერე უფრო ყარად ყოფილიყავ და გადამეწყდა რა მინდოდა. უნივერსიტეტში სწავლის პერიოდი იყო ყველაზე საშინელი პერიოდი და პრინციპში ყველაზე რთული გადაწყვეტილებების და რთული პრობლემების პერიოდი. სწავლა იყო თითქმის დაუგეგმავი. იყო ისეთი შემთხვევები, რომ დავშეთ სწავლობდით უნივერსიტეტში, გავდიოდით რაღაც საგნებს და მე აღმოჩნდა, რომ საგნები არა თუ არ უნდა გამელო, სწავლების პროცესიდან იყო საერთოდ დამოღებული და ну აი რა გავეკეთებინა და ძალიან ბევრი პრობლემა გქონდა სტუდენტებს. ერთი მხრივ ეს ძალიან ცუდი იყო და მეორე მხრივ კარგი იყო, იმდენ რამდენადაც შენ სტუდენტს საშუალებას გაძლევდა, რომ ინტუიციას მიყოლოდი და ამ ინტუიციით აგერჩია და უშოთ ან ინტუიციით შეგევსო იმ საგნების დანაკლისი, რომელსაც შენ გრძნობდი თვითონ. ამ ინტუიციამ მიმიყვანა კლასიკური ენების და ზოგადად ენების სწავლამდე. კლასიკურზე სწავლა უფრო ისეთი იყო, დაგეგმილი, უფრო დარეგულირებული იყო процессები, მაგრამ ну მე აღმოჩნდა, რომ ეს მაინც ის არისო, რაც მე მინდოდა. უნივერსიტეტი რო დაამთავრეთ, კიდევ ერთი არჩევანი უნდა გამეკეთებინა, გადავწყვიტე რომ მაგისტრატურაზე ჩამბარებინა, მაგრამ ისევ არ ვიცოდი რა მინდოდა რომ გამეკეთებინა, არ ვიცოდი მინდოდა ისო ფილოსოფიაზე მასწავლა თუ ისო კლასიკურზე გამეგრძელებინა და ჩემი მეგობრების რაღაც ნაწილიც ასეთი პრობლემის წინაშე იდგა. ჩვენ ძალიან ბევრს ვლაპარაკობდით ერთმანეთს, ძალიან ბევრს მსჯელობდით, არგუმენტები ქონდათ რომელი პროფესია ჯობდა, მაგრამ ну საბოლოოდ ვერაფერი ვერ გადავწყვეტეთ და ერთადერთი ესეთი კარგი გადაწყვეტილება რაც მივიღეთ იყო რომ წავშლიყავით დასასვენებლად ზაფხულში და ცოტა გამოგვეძინა მაინც ამ რთული პერიოდების მერე და ну მერე გადაგვეწყვეტა სექტემბერში რაც იქნებოდა იქნებოდა. წავედით აბასთუმანში და ძალიან კარგი იყო იქ. ერთხელაც გადავწყვეტე რომ ავსულიყავით ობსერვატორიაში და გაგვეხედა ტელესკოპით, როგორც ყველა იქ ჩასული გადაწყვეტს ხოლმე ამას. ავედით, ცოტა ადრე მოგვივიდა ასვლა, ჯერ ბინდი არიყო და მე ჩემ მეგობარ რომ გავისეირნეთ. სერნობის ტყეში დავიკარგეთ ამ ტყეში და ну ლაპარაკობდი, ვეკითხე რომ მეთქი შენ რას აპირებ, რა უნდა გააკეთო მომავალში. იმას ჯერ კიდევ არ ქონდა გადაწყვეტილი და მე ვთქარი რომ მე არ მომწონს ის. დავუშვათ, მე მინდა ფილოსოფიურზე რომ გავაგრძელო და მინდა შევიცნო სამყარო, ესე რომ ვთქვათ. მაგრამ ფილოსოფია არ მაძლევს ამის საშუალებას, იმდენ რამდენადაც არ აქვს აი ხელშესახები სარჩულები და რაღაც ხელშესახები ფაქტები არ აქვს და არ მოყავს. თუნდაც ფილოსოფიის ფაკულტეტზე ფიზიკა არის სწავლება, ეს ძალიან ცუდია ჩემი აზრით. და უთხარი რომ მე ავდგები, ერთ წელს გამოვტოვებ, ვისწავლი ფიზიკას და მე გავხდები ფიზიკოსი და აღარ მინდა ეს თქვენი ჰუმანიტარობა. ჩემ მეგობრებო, ძალიან დამცინა ამაზე. მაგრამ მე რომ ჩავედით ტელესკოპით გავიხედეთ და ტელესკოპში მაშინდელმა დირექტორმა გია ჯავახიშვილმა გავახედა და ეს იყო დაუვიწყარი, როდესაც ავედით
Show this telescope, she gave Garsna Gumbati, Moki the cigarette that quarum, I ak, Mero ak Shamodivar, Mavits the Vacashem, absolute red, well a peri, well Adam, and well a problema, well I scopiti, Rats Oval Druri, Ratsky Shades over, Guapruk Olev des and Rats Gonebas Gupant of this, well peri Mavits Glavada, Chems. Chems armut gametan, chems pikreftan, da chems ideftan marto da marto var sam qaros tsinashe. Da mashin miqhti, rom ai es profesia is iqo, rats me unda amirchia da astronoma astronomiaze unda gamegrzelebina stavla. Zustad amrus da imtkhoes rom giamtkva magistraturis kursus khsnit akhla pirlvalad. Me vifikra ro is iqo nishani da otsebna gamegrzelebina ik. Chemi erti megobari, fizikas megobari, rogor samobs kholme. I'm also going to be worse quantum physics. I'm such a bus myself, some caros, she flood wukuro. Rather some scouts against the maps, Rodis has machines, scouts against them, condata, Imis Meres, scouts against the maps, Rodis has and kit hulop and monatsemebs of mushaop. Rom I is monatsemebi and is astronomy as scouts, says, is rasets, is treated some caro geurtier to be by shen. Then I started to see the observatory. Physics is hard to do with study. Scholarship is hard to do with all the physics. The start of Italian study most of the way. The Gavi Gamuts does it. If a physics Gamuts does it, I will nulli cooler. In the room, started with a ferry without there. No, I'm an Ara ferry, Ardamak, Ardamik does. Motivacia, it's already metadine, the Merisham Dix of Shower Baramagram. As Metanovis process its alien steel of Utsnaurim Dorum. Sarto da peri armes moda, armes moda, rota mirsnizen, rachdevodam, physicashi armes moda, Amazon, Aguakitreva, Amazon, I sarto da peri armes moda, Sabinurches, Chem physicist must have done mutmina bit mexoda. Mere got out with a city rats, mute ga physicists, all as he records all of the anus. Da როგორც ენას ანუ ჩავთვალე რომ ფიზიკა არის ის ენა რომელსაც სამყარო გვესაუბრება და ვსწავლობდი ისევე რუტინულად როგორც ვისწავლდი ენას. Რაღაცა პერიოდის მერე აღმოჩნდა რომ ეს არც ისეთი გაუგებარია უკვე ჩემთვის და მე კიდე რაღაც დრო რო გავიდა მივხვდი რომ ჩემი ძლი ამოცანების ამოხსნა ჩემი ძლი რაღაც ამოცანების პატარა მაგრამ რაღაც ამოცანების დასმაც და ეს ძალიან დიდი სტიმული იყო. Observatory Chawabare, პირველ კურსები ამიყვანეს სამსახურში და იმის მერე ძალიან ბევრ პროექტში მონაწილეობდი, ბევრ სხვადასხვა პროექტში მონაწილეობდი და ყველაზე დიდი პროექტი იყო ეს მზის პროექტი, რომელშიც ახლაც მონაწილეობდა ეს არის ივლისის 2012 წლის ივლისის პერიოდი, ივლისიდან არის ეს პროექტი. Პროექტი არის ევროპული პროექტი, მაგრამ მონაწილეობს იღებს NASA-ს NASA's telescope is not there. No, as slidey, I'm talking about a slidey. I'm, and that's me. Romelis, 20 years ago, the data was collected. Romelis, Romelis, I have statistics. Statistics are very accurate. Now it's said that. The principle is that the Italian did his scan of the Algistic, the source was when I read Gamuch in the vice. The principle she buried a period with it. Mzezet. The Zalian Nishnolovania, the Zalian is a tia, actual Rusak itriam, the damages Kaushirebi, the damages Garemus, that's why he gave a cosmosuri amindisk and give a Magalan energetic or natural like Evskandas Chemdek. Da es projecti, es deos, es prosort, es Europoli projecti, zust as it was snaps. I'm going to go to the next one. From its governor, Sartan Sakedamit, as a Daitan Sitsots, like you navigatia, Sartan Natsla Kabi governors, the Daitan Sitsots, like you, Adamian Abyss, Magazine Gulls, Siskarta, Dawa de Bamita, which is Oxy Adamian Abbey. The minimum towers, Tauriam, all prescribed, is in them.
მზეს გამოიყოფა რამოდენიმე, ნუ მზეს აქვს რაღაც სტრუქტურა, გარკვეული, ეს არის ნუ ძირთადი ნაწილი ეს ბირთვი და კიდევ ატმოსფერო აქ სლაიდზე ხედავთ, ატმოსფერო, რომელიც შედგება ფოტოსფერო, ქრომოსფერო და კორონასგან. Да, ეს ფოტოსფერო პრინციპში არის ყოველს დაბალი ფენა, რომელიც საიდან შეგვიძლია მზიდან ინფორმაცია მივიღოთ. აი აქ ალბათ ხედავთ რაღაც ლაქას. ეს ლაქები არის მაგნიტური უფრო სწორად აქტიური არეები, სადაც მაგნიტური ველი ყოველსა ესეთი მაგნიტური ველის დაძაბულობა ძალიან დიდია და ეს არეები პრინციპში არის ტრიგერი იმისთვის, რომ ეს ენერგეტიკული ნაწლაკები გამოიფრქვეს. მაგნიტური არეების შესწავლა ძალიან მნიშვნელოვანია, სწორედ მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ შენი წინასწარმეტყველო, როდის იქნება ეს მზეზე ამოფრქვევები, როდის იქნება ეს გამოტყორცნები ამ ენერგიების, რაც დღესდღეობით შეუძლებელია. Დღეს შენ არიცი რა წინაპირობები აქვს და რამ შეიძლება გამოიწვიოს ეს ამოფრქვევები. ეს არის აბსოლუტურად სპონტანური და წინასწარმეტყველება ჯერჯერობით არ შეიძლება. მე ვმუშაობდი სწორედ ამ ქვედაფენაზე, აიმის რა ქვია, ფოტოსფეროზე და აი ამ ქვედაფენაში რა პროცესები ხდება და რა შეიძლება იყოს გამომწვევი ამ ანთებების, თუნდაც ანთებების. Მუშაობის პროცესი მიდიოდა პრინციპში ნელა და დაძაბულად, მაგრამ პროცესს მოყვა შედეგი, მაქვს რაღაც აღმოჩენა, უფრო სწორედ მაქვს ახსნა, რითიც შეიძლება, რაც შეიძლება იყოს მიზეზი ამ ანთებების დამორქვების, რაც შეიძლება ამ მიმართულებით მუშაობას გავაგრძელებ, შემდეგ რამოდენიმე ხანში ვნახო, რომ ეს მომცემს საშუალებას ვიწინასწარმეტყველო, როდის იქნება ეს ანთება და ასე შემდეგ. ეს აღმოჩენა თითქოს შეიძლება ბევრი არაფერი მეცნიერების ისტორიაში, ეს არის ძალიან პატარა აღმოჩენა, მაგრამ არც ისე, მაგრამ ნუ მეცნიერების ისტორია აი ამ პატარა აღმოჩენებზე დგას, ეს ერთი და მეორე ის არის, რომ ამ აღმოჩენას ჩემთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, თუნდაც იმიტომ, რომ აი ეს ანუ ადამიანისთვის, რომელმაც ეს გზა გაიარა, ხედავს თავისი შრომის, თავისი ენერგიის და ასე შემდეგ შედეგს. Да, ещё таки არ ყოფილა ესეთი დითხნიანი, არამედ უკვე მალე მოვიდა. Саболот იმის თქმა მინდა, რომ აბსოლუტურად ყველა თითოეული ადამიანი თვითონ წვეთს, რაში დახარჯოს თავისი ენერგია, თავისი ნერვები, თავისი დრო, რა გააკეთოს მომავალში და ანუ თავისი ენერგია დახარჯოს იმ საგნებში, თავშეთ ან იმ საქმის კეთებაში, რაც მაინც და მაინც არ აინტერესებს, მაგრამ ну ასე თუ ისე მიღებული ან საჭირო ან რაღაც მოდა და ასე შემდეგ, თუ გააკეთოს ის, რაც აინტერესებს, რაც თავისი გონებრივი სულიერ მოთხოვნებებს არის საჭირო და რასაც ასევე მოაქვს შედეგები, უბრალოდ უფრო მეტი გარისკვა არის ამ შემთხვევაში საჭირო ვიდრე მეორე შემთხვევაში. Сулеси ყარის თქვაც მინდა და მადლობა.